Star Wars ას დავ, ესე იგი, წინა ვიდეოს გაბეთიშა, მაგრამ აი ხა პირობას გაძლევთ, რომ აღარ გაეთიშება, იმიტომ რომ დავრეგისტრირდი რა ვარც იქნება ბენდიკაპზე. და რამდენი ხარი წმინდა, იმდენი ხარი გადავიღებ, სანამ არ მომბეზრდება. მიერ სო ბენდიკაპს. და ჰაკი დავრეგისტრირდი, ბიჭო, მაგაში ხა ფულის გადახდელი არ ვიყავები. კარჯი, ხა ავაშერე პატარა სახლს, რომ რავი დავსახლდეთ, საწოლი გავაკეთოთ, რამე რუმე თორე შეიძლება არაფერი არ გავკეთებია. და ასე დავუვიდეთ. ასე მეგორი ეყოფა. ასე. შესაძლოა ცოტა ამერიკულ სტილში გავაკეთებ. ასე. так, ასე. ასე. ბიჭონა. ხო. მე ახლა ვეძი ფიშაკებს. ო, მე დავიწყე უკვე გადახება. იმიტომ მოვალ. так. ხა, მოდი ეს მოსაწყალი რო არ გახდეს, უცხო, ჩემუღობა და მოვალ. და ესეც მოსაბეზრებელია, რომ არ განახოთ რას ვაშენებ. თუ დიდარაფის არ ვაშენებ, აი ესეთ რაღაცას ის კუთხეში შემეშალა, მაგრამ დაბეზარა. მოჭრა. ხო, და ასე მიყვები რა. დრავი აუეს. სპირი. так, ასე. შემდეგ შეიძლება ჩავაგდოთ ისა მოდები. რაც გავიგეთო waypoint-ი. ორი აფსახ დრაიბოი ბლიჩიკ. მოთავე კარგოს. ვსიო, ეხა გადავხურავ. რა ტოპას ვაძლევ, შეგიჟი ხუარა. აი მე ზე დავინახე. და კარები ჩასვით, გქოვით დააგეთ ისა ბიჭოს, უყალაბეს მე ხუარ გავაკეთე. აი ძეთ. აბა მაგას რო აკეთებ, ეჩატსა. ეჩატი ტეიბლის გაკეთება იცი? ვიცი რომელია გლიჯო. აი ძეთ. პიპი. კარები დადგით ბიჭო. მოიცა რა კარები ჯერ დაბილთაის დავაყოთ. თან კარებიც დადგით. პარკეტი დავაკოთ. აჰა, მე ვიცი შენი გაპარკეტებ ახლა. ე, რაკო? არო, კაროჩი ხა დავიწერეთ იმაზე კომენტარებში როგორ გირჩევდიათ. ხა, ასეთი ტექსტურით თამაში თუ შევცვლი ჩოულებრუზე, მოიჩადე. თუ ეს ტექსტური გირჩევდიათ. ამ დროხას აი რა უნდა ვოკალი თუ არ მოგწოს. თუ აი ეს ტექსტური გირჩევია და კიდევ ერთ ტექსტურ ბაქსაც განახებთ. კაროჩე, ვიცი. და თუ ეს ტექსტური გირჩევიათ. აх, უბრალოდ ფრაქტ. დავწერეთ რა. თუ აუცილებლად და დავაყენებ რომელზე ჩვენ ხავე რა თქმა უნდა დავაყენებ ჩვენ ტექსტურზე და ბოა. აი ისევე ამ ტექსტურზე დავჩერდები. ჯერჯერობით. და კაროჩე. დავთავრო გადახურავთ და უცებ და. ხო, აი დავუკვირდით, ესე იგი, გადავხურეთ, ქოვიდეთ, დავაგეთ და გამოვიდა მეგონი მშვენიერი სახლი. შენ რა ხედი გააკეთე, ქავისა? ა? ვერა ბიჭო, ვერა. მოვიცი ყველაფერი. და კრაფტინგ თვე. მერე ვიდეოს უყურე და ნახე როგორ კეთდება. ბიჭო, ორი წიგნი გინდა. არა, შემეშალება, შემეშალება, ბოდიში. გაიგე. კანონპროექტ ევროპარლამენტში იმუშავებს. ამ ეცილებს უბრალოდ. ჰიბრიდული სისტემა, რომელიც არის ჩასაცილობილი გამოკითხვის წესი.
რა? აი და ესე შვედი ენჩანტი. გენაცო პირველ მეოთე მე ვაენჩანტებ. აი 30 ლეველი 24 ლეველზე გაშვა. და პოლო ორ ლეველზე ვერ ვაენჩანტებ, ჩაგარტყა ეს ხმელი კაცხმული. так их карები ჩადგით მეთქი ბიჭო და არა არა ის ეს მართლა ეგრე დაწყო აღარაფერს აღარულებს და აღარ ჩები დაი ერთი კარი ორი კარი აბა და ატაფლები უხაბე ესე დაუდა კარი თორე აბა თუ ყურე კარებღიაში და მეძინება აბაღაბა არა სამწუხარ არა არა ვულები მაგ ზუსტად 9 ცალი მაქვს და გავიკეთებ. კარჩე ცოტა ლაქს შევაცერე, ცოტა ლაქს და დავუდები. აი ეხა ვაგზერებ და ეხა მე მითა გავაკეთო ეს კაჟი და კიდა. ფონადი თუ რაღაცა. ფლინტ ეს L და კიდევი და ეს ავიღო. ეხა კიდე ერთ გავარტყავ და გაგარტყავ ტუიში მაგას. ფაქ ალაგა ჩადეთ. fucking lag. Оу, ვიჯო ეს ჩემ ბაუს ჭედავს, თუ ეს სერვერი ჭედავს. აჰა, სამისათვე დავაკეთე. და ახლა დავეგდებით და დავიძინებთ. მე საწვევი ცით. დავწვევი აი აქ. აჰა, და თქვენ დადგით ახლა სადაც ხიდათ. აჰა, შენ ეს შეკიდე ეს მე აქ გვერდზე არავინ არ მომწონს, თორე დავჭერ. გვერდზე არ მოგიწვია. ეს აიღე ბიჭო. აო. ой. აი შეჭი. აი ჩა. და ეს აი მე დავწვეთ უცხო დავიძიროთ და ისა გავათებოთ მარე ხალ. ოლე. ერთი წამი, ერთი წამი. მამა მიჯანა. ეგრე ქოვით. აა ხო, ზევი დაიწნე. რა მაგარია საღო. არა, არ მიშო. ვოიტა, ვოიტა. ოლე. გობიცათო. დიდო. გვენ დახვიდე. მე დავიჩინე. ეგრე არ უნდა. დავიჩინე. მე დავიჩინე. მე აღარ დაეტევა. ვიჩინეთ. მე ყველაზე დაგაპოტფილიზებში ვარ, აბა მოიხედეთ. უჰ. დავიჩინეთ. ვიღაც არწევს. გარგია. ვაი, თუ რა თამაშია ხმე? გარგია. მე გარეთ გავ. ხუდი. გარეთ გაჩდი. მე შეგდით გაგერსოთ. ჰი. მოკვდა ეს. ვინ მოკლა? კედელბა. დაი, ბოდი, აქ გაჩდებოდი ეხა. და ეხა მე გავაკეთებ რა თქმა უნდა, ნეზერში წასასვლელს. არა, ჯერ რა დროს ნეზერია? მე მაიცოდეთ. იყოს. შენ ცოტა დებილი ხარ და. ოღონდ ასე გვაქვს და რატო უნდა გავაკეთო? ბიჭო, როგორ არა, გავაკეთოზე ხო არ არის მარტო. ჯერ მოვზადოთ რკინებითაც შეიძლება ჩავიცოთ რა მეკუნა. მე გავაკეთე უკვე გაკეთებული ეგდოს. დაწყოვე ვიდეოში გაკეთდა. კაი, ეხა ერთი ოფსიდიანი დაგვჭა და ოფსიდიანი უკვე არა ფერფი არ გვედება. და ეხა რკინები აიღეთ და გადაადგილეთ, რომ სვარები გავიკეთოთ ყველასთვის. მე რა მე ვაკეთებ უკვე ჩემთვის. მანდე რკინები და აი ქიყრება რკინები და რა შეიძლება. კაი, მე ჯერ გავიკეთებ არა. ჯერ მინდა რა გინდა. ე ბიჭო, ნომიე. რა. მოვალ. ბიჭო, ლუკა ძაგთხო რა, ნუ ყვირი ხარ ხოლმე, რომ მიდი ხარ მოვალს. თორე ყური მეხვიტება და უშრიგებით ვარ. და კახა ჩემთვის გავიკეთე ზვარები, ფულ კინა ვარ. მეტრი კინა აღარ არის? ბიჭო. ნაომი მომისმინე, გეხო ვიდეო დაპაუზებულია? არა. ერთი წუთი დააპაუზე და. კაი. კაი, გვაგზელებ ჩაოლობდივად ეს დავდეა, რომ პირველ რიგში ხვარს გავიძლიერებ მე ერთ ლეველზე.
ნუ ეხა ორ წუთი ვარ. კაი, ვაგრძელებთ, კაროჩე. აი, როგორც ჩანს, 10 წუთს გადარჩა უკვე. და მე ხა გავაძლიერებ აქ ჩემ რაღაცებს. ნოგბეკ ერთი ხვალზე, ნუ წერაქვს და იმაზე შეჯერობთ არ ვიდა, ნუ ეს გავაძლიერებ კეთება. გავაძლიერებ ორზე, ბლასტ პროტექციორი ამოვიგდო. ერთზე პროტექციორი ერთი კარგია. ესეც ერთზე და ერთზე პროტ ერთი კარგია. ეხლა მოდი ესე ის გავაძლიერებ. მე ხა ბრეაქი გიდი და დარბაწყობს. კარგია ტეხელობა. კარგია, ესეთი კარგები ამოვიგდო. აი, ვახ გალაკა. sorry alala так тლიარი კი სერვერი ვარ გაძლიერებული თუ დიდი არაფერი არ არის შეიძლება პარა აი ჩითვლება რომ გაძლიერებულია და ეს კარები და ხურეთ ხოლმე რა იყო თვიჯო აი აფკ სათხარ სათხარ აფკ ხბას რა თუ არის რავი გასულივარ და გასულივარ და მოვალ აი так, ეს დავაბრუნოთ თავის ადგილზე. რატო სამირკი და არ არის? 1 2 3. და ჯოხივი და 1 2 3. და დავაბრუნოთ ესე. დავიღოთ. წერაქვი წესიერი მითა რა გაიცრა. რაიც რა შეგჭირდეს. დაიმონდის ხვალი საიდან გააკეთე ერთი ძალიან მაინტერესებს. გქონდა 4 დაიმონდი და შენთვისაც არის. მერე იმას. სადარი აბა დაიმონდი მომე. ოქ სპაიტი ერთი რომ მომცა, აჰა ეს სპაიტი ერთი. მომე მეორე ხვალი. რა кай კაცია? ე, ბიჭო, მომე მეორე ხვალი. ერთნაირებია ორივე. ბალახე. მეორეც გადავაგდე. გადავაგდე. მოკლავ ხარ. გადავაგდე შედაგლო. кай, ესე იგი აფკ ეს ჩვენთა ერთად აღარ ითამაშებს ალალო დავადა თავის ითამაშებს და ნეტავს არ ვიდა შევგვიტიო ჩვენ სახში შევყვა და დაგერხევა ჩემი კაი წაგაყრი ეგრევე მე გითხარი ფაქ ვერ შევედი. так. о, воу, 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 воу. короче. მოიწე. ხო, короче, რაღაც პრობლემა იყო და მოვედით. ე, ჩემი საწოლი სად არის? აი, ეხა. სულია? არა, მოვედი ეხა. აი. короче, тут ხო. ეხა რა უკნათ, აბა? რავი, რაც გინდა. короче, ეს აფკ მოუკალი. და მე დაიმონდის ზმალები ალბათ იმან მისცა, რა ქვია, ადმინმა ვიღაცამ და იმით მომადგა. და მე ვისავ. უთხარი რომ ხა გააჯვირეთკი აქედან მეთქი. ხო და გავიდა რა. დაიმონდები დავაწვევინე. და ნუ ხა მასწავლებელი მეუვიდა და რომ წავა ალბათ შემოვა. ანუ ჩვენ გავაგზავნეთ ორი თამაშს. და ეხა რა ვქნათ? მოდი პირველ რიგში დავიძინოთ. მე ჩავის მე ვერ წამს, თორე არ მორია რა მაქვს ვაფშე. დაწე მიდი დაწე. ო, ისე რა кайა ეხა.
კარგად დამეწდება, მაგრამ დილით ადრე ვარ ასადგომი. რა ხვარ სკოლა? დღეს ისვენებდი? ჰა? დღეს დაისვენე? არა. არა? მე დავისვენე. სკოლიდან არა, მაგრამ დღეს სკოლიდან. შემა კლასმა ხო? დილიდან ვეგრევე. დავაი მოხია კაპუჩინი. შატახლზე იყავი? ო, დილიდან. აა, კაია. კაია შატახლზე. პირველ ლოკოტინზე მივედი, მასწავლებმა დამინახა და მე ფანჯი და აუ, ნეზერში გადავიდეთ. აუ, ნეზერი წავედით. მაიცა, რატომ აქ ისმე? არ ვიცი, მე შე რა გაქვს, ამიტომ წავედი. მაიცა, მაიცა, აი, ქუდს მოვაჯადოვ და ხო, მე წასული ვარ უკვე. რატო არ ვიდის? არ მიდის? ოდიშით ხახო, ბრავი. ბრავი, ლაგია, დია. არი, ერთუთი არ მესწრედი ხვად კაჭე და ხო, ეხა თქვი? ლაგია და გავა და ეხლა შემოვარ. ბიჭო, რატო არ ვიდის თო? კაი, კაროჩი, ამასაც გავარკვევთ. ეს ეპიზოდი ამით დამთავრდება. როგორც იქნა დამთავრებას მოესწარით. კაროჩი, კარგად იყავით, ეს ჩემი არხი. და subscribe-ით, გამოიწერეთ, დამილაიქეთ, დამიკომენტარეთ, რომელი ტექსტური გინდა თამაში, ნუ რა გინდათ, რომ შევცვალო, გინდათ იქნებ ფაკი ჩავაგდო, იქნებ მოდები, იქნებ რამე რუმე. ნუ დაწერეთ ყველაფერი და მე აუცილებლად გავითვალოთ ეს წინა. ხო და თქვენი Skype-ები იქნება აღწერაში. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. კი, კარგი.